ეხლა ვიმყოფებით სელიმ ხემშიაშვილის ერთ-ერთ შთამომავლის სახლში, რომელიც აქ ცხოვრობენ და არიან პირდაპირ ცხოვრობენ მათი შთამომავლები. ეს გახლავთ სელიმ ხემშიაშვილის მთელი შტო, წარმოდგენილი რუკა, რომელიც აი ეს ქალბატონი პირდაპირ შთამომავალია სელიმ ხემშიაშვილისა. პირდაპირ შთამომავალი. ქართული არ იცით ხო გურჯი ბილისი? ნურაი ნეჰირ. თურქულა არისი, თურქულა სახელი ნეჰირ ნურაი. აჰა. ქართული სახელი არა. ქართული სახელი არა. არა. არა? Yani yok. Gürcüce isimleri var mı diyor. Yok. ეხლა ვიმყოფებით შავშეთის ეკლესიაში. ესეც შავშეთის ეკლესია. აი აქ ძებდნენ ოქროს თურქები. საუკუნეების ბაზილიკა ზუსტი თარიღი არ აქვს. გაგრძელეთ ბატონო თამას. გაგრძელეთ. ესეც ჯამეთა. ხემშიაშვილის სასახლის კომპლექსში არის ესეთი ბაზილიკური ტიპის ეკლესია, შუა საუკუნეების ეკლესია, რომელიც ამ სახით არის შემორჩენილი. აგერ იატაკი თითქოს და ჩანგრეული რო ჩანს, ეს არის ოქროს მაძიებლობის კვალი, რომელიც ფართოდ არის მოდებული მთელ თურქეთში და მათ შორის შავშეთშიც გავრცელებულია ტრადიციული შეხედულებები, რომ სადაც ციხეა, სადაც ეკლესია, ყველგან თითქოს და არის ოქრო. და ჩვენ აი ასეთი ოქროს მაძიებლების კვალს ნახულობთ პრაქტიკულად ყველა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე, რომელიც მდებარეობს თურქეთში და არა მარტო თურქეთის ხოთაშორის.